სანამ ვიდეო დაიწყება მეგობრებო, გთხოვთ გამოიწეროთ ამ ადამიანის არხი, წერია Killer Bears, დებს ძალიან საინტერესო ვიდეოებს, ახლა კი ვიდეო ეთერში. Hey guys, მეგობრებო, დაბრუნებით მაგ Brawl Stars ვიდეოთი ნიკასთან ერთად. Hello guys, გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ ნიკა. დღეს უნდა გადავიღოთ ჩელენჯი გოჩასთან ერთად. არის ძალიან საინტერესო ჩელენჯი, მის წესებს კი გოჩა გაგვაცნობს. და მეგობრებო, თამაში არის იმაში მდგომარე აზრი იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ ვითამაშებთ დუო შოუდაუნებს, სადაც რომელი მოთამაშეც უფრო ბევრ ქილს გააკეთებს, ის იქნება გამარჯვებული. იქნება სამი მეჩი. დიახ, მეგობრებო, მოდით დავიწყოთ მივცეთ ready-ს ნიკას ქილებს დაითვლის ჩემი ძმა ლუკა, ჩემ ქილებს მე დავითვლი. მეგობრებო. და ვინც სამ ხელში რამდენ ქილსაც გავაკეთებთ, ის ქილები რა თქმა უნდა შეიკრიბება. დიახ. და და გამოვლინდება გამარჯვებული. ახლა ჩვენ უნდა დავეხმაროთ ერთმანეთს. ჯერ გავხსნათ ყუთები, კილებზე ჯერ არავინ არ მიდის. ეგრევე, იმიტომ რომ ჯერ არის 8-ბიტი და კოლტი. რომლებსაც ყურადღებას არ მივაქცევთ რა. მოვკალი ქილი ქვია. კარგი. მოდი ეს ყუთი გავხსნათ. აქეთ არის ტიკი და ლიონი, რომლებიც დამადგნენ მე. მოდი, კაი. მაგ ლეონის კლონი გავანადგურე წეღან. მე მაქვს მეგობრებო ერთი ქილი, ნიკას აქვს ნული ქილი. გამანადგურა ტიკმა. აქ ძალიან კარგი ბროლერია, რადგან შეიძლება საერთოდ ვერც მიცუდეთ, იმიტომ რომ ესაც მოკალი? ორი ქილი? მოკალი? ის და ავჩები. მეგობრებო, მე მაქვს ორი ქილი, ხო? გამაპეს. კილი ვერ გავაკეთე ჯერ. აქ შემდეგ დინამაიკს ავიღებ. არა. ჯობია უფრო. თავი გავწირე. ორი ქილი. ორი ქილი, ორით ნოლი ჯერ. გოჩა იგებს, პაპა. ნიკა აგებს. ხო? დიახ. აუ მოიკი აიღო, მაიკით ადვილად მომიგებს. თან მაქვს გაჯეტი, რომლებიც გვაძლევს საშუალებას, რომ გავაშეშოთ მოწინააღმდეგეები და შემდეგ უცბად გავანადგუროთ. ავიღე მეორე სტარ ფაუერი, რომელიც აკლებს 1000-ს. გვაძლევს იმის უპირატესობას, რომ ჩვენ დავაკლებთ 1000-ით მეტ ბრაულერს. და მეგობრებო, აქამდე არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ ჩემი და ნიკას არხი. კარგით აქ ნიკა ძალიან კარგად თამაშობს. ესეთი გააგრძელებს. აქ უნდა გამეხსნა ყუთი, მაგრამ მიდი მოკლა. არა. ჩავთვლით გაჯეტი, ძალიან ცუდ პოზიციაში ვარ, აქეთ გადავგდოთ ჯეკის, იმიტომ რომ ცოტა გამაცოცხლე, გაიქეცი, უკან გავწიოთ, რადგან ნანისთან ახლო მიდი. მოკლა. ძალიან შეგვავიწროვეს ვიდეოს დაწყებისას. აქ ნანის ორ დარტყმაში გავანადგურებ, თუ ორივე კარგ გავარტყმე რამის საშუალებას არ მაძლევს. კაი, მოდი აქ დავჩექოთ ბუჩქები, სადაც არავინ არ არის და დაბლა არის რვა ფაივქუბიანი თიმი. გადავგდოთ გაჯეტი მეგობრებო, გავაშეშოთ ნანი და ერთი ქილი. ერთი ნული, ერთი ერთი ორით ერთი. კაი, ეხლა მე ანუ შევცვალოთ რა ბროლერები ყოველ ხელზე ორით ერთი. მე ავიღებ მე თამაშობ. ძალიან კარგა. მოდი ავიღოთ დერილი. ჩემი აზრით უფრო ადვილი იქნება კილების გაკეთება. მოდი სამი ხელი არ გვინდა, სამი ხელი ძალიან ცოტაა და ორით ერთია ჯერჯერობით. მოდი ხუთი ხელი მინიმუმ, იმიტომ რომ ვიდეოც ძალიან პატარა არ გამოგვივიდეს მეგობრებო. ასევე არ დაგავიწყდეთ, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და მალე უნდა ავიდეთ 20 გამომწერზე. ნიკა 10 გამომწერზეა და მე უნდა ამიყვანო 15 გამომწერზე, ხო? 15 გამომწერზე ძალიან მალე, რადგან ჩვენ მოგვეცეს სტიმული, რომ დავდოთ უფრო ხარისხიანი, კარგი ვიდეოები და ანუ უფრო ხშირადაც გამოვა ეს ვიდეოები და გადავიდეთ ახლა მეჩზე მეგობრებო. აქ არის ჩვენ უკვე გვაქვს ორი ფაივ ქუბი. აქ არის თიმი. კარგით, იქით არის ბარლი, რომლის გადაშვაც შემიძლია თუ სუპერი ავავსე, მაგრამ ლეონი თუ დაეხმარა, ლეონი გამანადგურებს. არა! ეს რა ვქენი? ყუთის გახსნა დამეჭირა და მაგრამ არ მაცდის. გამიბაგა. მოკვდი? არა, მოვკვდი მეგოברებო, გამიბაგა ძალიან ცუდად და გამანადგურეს. გავარტყა ჩემი. კარგი, ახლა დინამაიკმა თუ გაჯეტი ჩაგერთო, რაღაც გადარჩები. კაი, აქ ბი ცუდი იყო, ძალიან ცუდად ავიღე. იქით არის ნიკა მოხდა. გაიქეცი, გაგორდი. ქილებზე რატო წახვედი? ორი ფაიერ ქუბი მაქვს. იქით არის ჯობია გაიქეცი, ერთი თიმი. გაიქეცი, არა, მოკვდა. კაი, მოდი აქ დავჩექოთ ეს ბუჩქები, რადგან დაზღვეული ვიყოთ. აქ არის 9 ფარგებიანი ნიტა და ახლა გავუცოცხლ მას თიმერი დინამაიკი, აი რო გითხარი, გაჯეට ჩაგიშლავს მეთქი. სად გადარჩა გოჩა? კაი, აქ გარაშვა შემეძლო, მაგრამ შეიძლება დინამაიკს დაეცა თავისი თიმერი. აქ ცუდად გამოვიყენეთ. გაიქეცი, გაიქეცი, ძირიდან კიდე თიმია. სუპერი და აქ მოდი. ლეონი მოკლავს ნელა, გაგეშლება. ჩავიმალოთ ბუჩქებში. ჯერჯერობით არის 2-1. არ არის კლონი. ქვევით არის ლეონი, რომლის განადგურებაც შეგვიძლია, მაგრამ მაიკმა დამასწრო. რა ფარგებიანი ლეონია ზევით, მეგობრებო. კარგი, ძალიან ცუდად გვაწუხებენ, იქით არის თიმიც. აუ, მე მკვდები მაგარული. აი, მოდი აქეთ გავრაშოთ, რადგან არა მეგობრებო, ძალიან ცუდად დამაყარეს, ახლა უნდა გადავრჩი, მაგრამ არა, არა, კიდე 2-1, 2-1, ჩვენი ნიკუშა. 2-1 მეგობრებო, ჯერ მეგობრებო, დღეს დაიდება აუცილებლად ჩელენჯი, მოდი ვერ გავაკეთეთ, მოდი გადავიტანოთ ეს. ავიღოთ ახლა სხვა ბროულერი ჩვენი წესების თანახმად, მოდი ავიღოთ ქროუ, რადგან მისიაც მაქვს და ისედაც უნდა ამეღო. კარგით მეგობრებო, არის 2-1 კილებში და და მეგობრებო, პირველ რიგში გილოცავთ შვება ახალ წელს. <laughs> თავიდანვე უნდა დაგვეწყო მაგით, მაგრამ დაგვავიწყდა მეგობრებო. აქ არის ჩვენთან ერთი ყუთი, მოდი ვთქვათ, გავხსნათ ეს ყუთი. ნიტა დამელოდე მაგარი ვარ. <laughs> აი ეგა კაი ჩემ ბრაულერში უფრო სწორად. მაგრამ შენ დიდი დიმეიჯი გაქვს და შეიძლება მაგაში მაინც მაჯობო. რა წერია? აქ არის ლეონი ორფარქნობიანი, რომელსაც შეეშინდა ჩვენი და გაიქცა, ამიტომ ამ ჩვენ ჩვენ დავჯერდებით ორი. ორი ავიღეთ, ჯამში კი გვაქვს სამი ფარგლები. აქეთ არის თიმი. არ მოკლა ნელა. კაი, აქეთ ჩაკეტა სპრაუტმა, რომელსაც დიმეიჯი ასე თუ ისე მივაყენეთ. იქით გოჩამ ვერ მე გადაგვაბა ჯეკი. არა, იქით დაეწერა კოლტმა მოკლაო. აუ, არა რა, კილი ვერ გავაკეთეთ. კაი, მოდი. რადგან მანამდე არ აგვიღია დინამაიკი, ავიღეთ, მაგრამ უკვე ის მეჩი. ერთი და იგივე ბროლების აღება როგორ შეიძლება. ის მეჩი დამთავრდა უკვე. დღეს დაიდება ტრიკშოთები. ანუ შევეცდებით ხო ნიკა? დიახ. რომ ძალიან კარგი გამოვიდეს. ვიდეო გამოვა ხარისხიანი ძალიან, ამიტომ გააქტიურეთ ზღარის ღილაკით, რადგან არ გამოტოვებთ ეგ ვიდეო. იქნება ძალიან კარგი ვიდეო, ასე თუ ისე მოგწონთ თქვენ. აი დამაყარა იმ კოლტმა. ასე თუ ისე მოგწონთ თქვენ. ეს რა გავაკეთე მეგობრებო, ავტოიმისთვის დამეჭირა შემთხვევით. აქაც ბული, რომელსაც ავაცილეთ. მე მომკლე. არა. მეც მომკლე, შეიძლება მეხუთე ხელია. გამიგდეს. მეხუთე ხელია, მაგრამ ორი ჯერ წაგებ. გავაგრძელოთ. იმიტომ რომ მე ავა ხუთი ქილამდე პირველი იქ ის მოიგებს. მაშინ ნათამაშები უნდა გვქონდეს ერთი 10 ხელი მეგობრებო. მე მგონი ძალიან ხარისხიანი ვიდეო გამოდის. მე ასე ვფიქრობ. ძალიან. აი მე მზემ. კიდევ ჯერ ვერ ვაკეთებთ, მაგრამ აი ისეთი ბრაულერი, აი ამ მეპზე ვერ აიღეს ის ბრაულერს, რომ ბევრი კილი გააკეთო. შეიძლება გაშლილი მეჩი იყოს და პაიპერი კილები გააკეთო. აქ შეიძლება კაი იყოს ტიკი ასევე დინამაიკი, მაგრამ ტიკი და დინამაიკი ცოტა ძნელია ბრაულერისთვის გარტყმა, ბევრი კედლებია, მაგრამ ძნელია ბრაულერს რო გაარტყა ბიჭო, მიდი შემოქერე და კილი გააკეთო, აქ არის ხუთფარგლებიანი კოლტი, რომელმაც კარგი დიმეიჯი მომაყენა და ახლა გამანადგურებს, კარგი არ იქნება. გაიქეცი ნიკა. აუ, მოკლეს გოჩა ისევ. აუ, თიმს ვერ ვბრძოლი. რამის ლიკო მოვკალი. აი აქ არის გამაცოცხლე მაგას. აქ არის ქუსლის დედის შვილს მოვკ. მაგის ქუსლის დედის შვილს მოვკ. ცუდი გაჯეტი გამოვიყენეთ. ცუდად. ძალიან ცუდი გაჯეტი იყო. ცუდად მოკლეს. აი, კიდე განადგურეს ჩვენი გოჩიკო. ბიჭო, კიდე ერთი ლაგავდა. აქ კიდე არ მომწონს. აი ეგ თიმია, ეგ თიმის ოთხი თიმის შორის მოდი გავწიხლავ. მოვხვდი. აქ არის კოლტი შვიდი ფარ. კიდე ხუთი თიმი. როგორ მოჭისია გვერი? აქ არის ვაიმე დინამაიქს. გავანადგურე რა, უკვდავია ეგ დინამაიკი. ეგ თიმი არის უკვდავი, რამდენი მეორე მესიჯებია. აქეთ არის 7 ფერქვიფიანი კოლტი და იქით 9 ფერქვიფიანი პოკო. ეხლა მოგვივყვდე შუაში. უნდა ჩვენი განადგურება, მაგრამ მე ამას არ ვაპატიებ მათ. გავანადგურეთ ორი ბრაულერი გადავაბით მეგობრებო, უკვე არის 3-2. ერთი ტყვიით ორი თიმი თუ გაგინადგურებიათ და წერეთ კომენტარებში მეგობრებო. ერთი თიმი. ჩემი ამ იქ როგორ მორტისი. იქით არის როგორ მორტისი, მაგრამ გინდა როგორ იყოს, გინდა არა, მორტის მაინც ცუდია ამ მეპზე კი არა, საერთოდ სოლო შოუდაუნში. ავი გავანადგურე რა. გადამირჩა რა, გადამირჩა. გავანადგურეთ მეგობრებო, გვაქვს ოთხი კილი. ოთხი კილი გვაქვს მეგობრებო. აქ ჩემმა ტურეტმა თუ კიდე გაანადგურა ვინმე. წადი გოჩა, ზევით ადი, ზევით ადი. მიდი. მან დაიმალე აქ. ო შენ ოთხი ქილი გვაქვს, კანიშნაე. მოგვწონს ოთხი ქილი. ორი ქილი გვისწრებს ჩვენი ნიკუშა. ვიგეთ ნიკა. კაი, მოდი ახლა შევცვალოთ ბრაულერები. არა, ბრაულერები კი არა. მეპი შევცვალოთ, ივენთი. ივენთი? აირჩიე. გამაპროწულა ენა. მოდი ჰეის ჩავდოთ. რომელშიც თასებს არ გვიმატებს. ო და აქ უფრო კაი იქნება კილების გაკეთება. არის 4-2 მეგობრებო, ხუთ კილზე ვინაა? პაპა აიგებს მეგობრებო, თქვენ ნუ შეგეშინდებათ, პაპა მოიგებს. 4-1 არის. ა მოდი ათამდე ვითამაშოთ და ოთხი ევრება. აქ უკვე ერთი კილი ჩვენია მეგობრებო. მე კიდე ერთი ევრა. ვსიო. 5-2 არის. აუ მაგას კიდე აქ დინამაიკი ტვინს შეჭამს და გოჩა თუ არ გაანადგურებს. აი ეგ გაანადგურე და ეს გაჭიჭავე თუ შენ? ვაიმე! გამაშეშე. ვაიმე, ეგ რა გავაკეთე. ამათ რა დავბრუნდეთ ჩვენს ბოზოზე, სადაც დაგვაყარეს მეგობრებო. მეგობრებო, ტიკი მოვკალი. მოდი გადავხტეთ, სადაც არის მოვკალე, ესე ჩვენი ოთხი ქილი. დავაყაროთ შორიდან. აუ კიდე გადავტელეპორტირდე. ჩვენი ხუთი კი არა, ექვსი კილი გავანადგურეთ. მე მაქვს ხუთი. კიდე გავანადგურე, ესე ჩემი გაჯეტი იყო. აქ არის მეგობრებო ტიკი, რომელსაც კიდევ გავანადგურებთ. აუ ბიჭო, აი დინამაიკი. აი აქ ძალიან დამაყარეს მეგობრებო. დინამაიკი აგვიღებს. მე მოვკალი. არა მეგობრებო. თუ რვა მაქვს. რა რვა? რვა მაქვს. ჯესის მოვკალი მანამდე მქონდა შვიდი. ჯესი ზევით იყო ნუწვავი. აჰა, მოვკალი, ესე ჩვენი. აქაც დინამაიკი და აგვიღებს. მე მაქვს ეხლა რვა, შენ? <laughs> რა რვა? რვა მაქვს. კაი, მაშინ აუ ისეთი ბრაულერი უნდა კაი, მისია ვნახოთ. მოდი დავეშვიდობოთ მეგობრებს, მეგობრებო. მოდი, გემშვიდობებით მეგობრებო. არ ვიცი რამდენი კილი მქონდა, მაგრამ მე მგონი მეც რვამდე ავედი. მე მგონი აქ დამთავრდა. თუ მეგობრებამ გაიმარჯვა ისევ მეგობრებო. თუ გინდათ რომ დღეს იხილოთ ჩვენი მორტისის ტრიკშოტების ვიდეო, დალაიქეთ ამ კარლის. დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი, ორივეს არხი და ნახვამდის მეგობრებო. ნახვამდის. ნახვამდის.